შორის მოდი პატარა დავი თინასარიძე და ორი არიან ორი არიან და პატარა დათოს ბატონი კიდე დააჯილდოვებს და მათესაც დააჯილდოვებთ მერე ეს როგორც ვიცით რომ ძალიან კარგად ხატავს მეტი აღარაფერი გვაქვს ეს საჩუქარში მათესაც და ლიმონადებიდან ამცხრები გვაქვს კიდე თქვენთვის გენაცვალეთ აბა მოდით ახლა ყველა ლიმონადები და ნამცხვრები მიირთვით მოდით მე სიყვარულის ზებით მოდივარ დამეფერები შენზებ შორიდან ხარჩემი ქვეყნის ზედა დინება არჩივიდან გამოფრინდება შესაქართველოს წარსული ქვია რამდენჯერ და ნასროლით ქვია მინდარაბაქის კარი გაგიღო დანალფიარი ქული გაგიხო ახალციხელებს ოქროს ცისუღიადგას როგორც ნატელი და არასოდეს აკარჯაქრება სიყვარულის და ძმობის ანტელი და არასოდეს აკარჯაქრება სიყვარულის და ძმობის